ანეკდოტი რადიო მაესტროს ეთერში. ოცნებას ეკითხებიან, ნაცებისგან რით განსხვავდებით? მათი მოძალადეები ახლა თქვენიანები რომ არიანო. რით და მაშინ მოძალადეები იყვნენ. ახლა მსხვერპლები არიან, საწყალი პატარა უსუსულები, კანკლი-ტუნკლები, ბიძოს ვინ უყვარსო, ბიძოს ვინ უყვარსო. ექსპერტი ამტკიცებს, არ დაიჯეროთ იმ გამოკითხვების, სადაც ნაცებს და ქოცებს განსხვავებული რეიტინგი აქვთ, იმიტომ რომ არც ერთია ქოცი და არც მეორე ნაცი, ორივე ქოციანალები არიანო. ბიძინას ეკითხებიან, მიშა რომ ჩამოვიდეს რა სიზამო? ეგრევე მისი მეორე მეს მსხვერპლად გამოვაცხადებო. ბიძინას დაესიზმრება, რომ ოდესის გუბერნატორია და მურუსიძე ასამართლებს. მივა მკითხავთან და ჰკითხავს, რას უნდა ნიშნავდესო? კითხავი და ხედავს ხელის გულზე და ეტყვის. დაიფიცეთ, რომ იტყვით სიმართლეს, მხოლოდ სიმართლეს და არაფერს სიმართლის გარდაო. ანეკდოტი რადიო მაესტროს ეთერში.